ვიკიდე აი ეს ტანსაცმელი თვითონ მუზარადი ფარი საჭურველი ტანსაცმელს აკეთებს ერთი კაცი. ანუ ყველაფერი იმის გაკეთებულია, მუზარადიც და ტანსაცმელიც და ფეხსაცმელიც, ფარიც, ხმალიც, რავი, ცულიც. და ეს ყველაფერი იყიდება. მე მაგის ლინკს, ძალიან მაგარი კაცი არის, ვიდეოს აღწერაში დავდებ. შეხვიდეთ, ნახოთ. ნუ თუ ფული გაქვთ, მე რა ვიცი, მე რომ მქონდეს ესეთ რამეს ვიყიდი. სხვადასხვა მებრძოლის ტანსაცმელს აკეთებს. სარაცინიდან დაწყებული, იაპონელი მეორე დამთავრებული, ანუ შეუძლია სულ ყველაფრის დამზადება. ეხლა ფასი არ ვიცი თქვენ თვითონ მოელაპარაკეთ, თუ სურვილი გექნებათ რომ იყიდოთ, მაგრამ იცოდეთ რომ აი ესეთი რამე შეგიძლიათ, ყველაფერი არის ქმედითი, ნამდვილი ფოლადისგან არის გაკეთებული და შეგიძლიათ პირდაპირ ბრძოლაში წახვიდეთ, ან მანეკეს ჩააცვათ, ან თქვენ თვითონ ჩაიცვათ, ან ვინმეს აჩუქოთ, ქართველი მებრძოლის გაკეთებაც შეიძლება და ასე შემდეგ. ნუ ეგ რო იცოდეთ. ეგ ერთი და კიდე მინდოდა მეთქვა, რომ ხო, თქვენი დახმარებით ხდება ეს გადაღებები, იმიტომ რომ ეს რაღაცებს მოითხოვს რა, ფინანსურ დახმარებას და ძალიან ვაფასებ, ვინც დაგვეხმარა, ვინც დაგვეხმარება კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ 36500 კაცი ვარ და იქიდან ლარიც არა რა, 20 თეთრიც რო თვეში ერთხელ დავდოთ, უფრო ძალიან მაგარი რაღაცების გადაღება შეიძლება. აი ეს რაც შეეხებოდა ვიკინგს. დავიფარო. ერთადერთი შემთხვევა იყო, როცა ვიკინგები საქართველოში იბრძოდნენ. წავიდნენ და იმის შემდეგ აღარც გამოჩენილან დღევანდელ დღემდე. ესეთ მაშინ გამოვეწყვე. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, გვიყურეთ და იმედია მოგეწონათ. შემდეგში გადავიღებთ უფრო ისეთ, ნუ ყველანაირად ვეცდებით რა, რომ საქართველოს ისტორიაში რაც კი რამე იყო და როგორი აი ჯავშნები, ძველებური ისტორიული ტანსაცმელი, აი ესე გავაცოცხლოთ, განახოთ, ანუ პირდაპირ გეტყვით, რომ სახმრად არის ყოველგვარი კინოსა და იმის გარეშე ფარი გაქვთ, ცული გაქვთ და შეგიძლიათ პირდაპირ აი რა ვიცი რა. ცოტა წაივარჯიშებ და იომოთ. კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ.